გიყვარს ხაჭაპური ძმა? აბა მაჩვენე. ძალიან ცხელია ჯერ. ხო, ცხელია? ჯერ ცხელია რა, ჯერ მოიცა. ძმაო შენ გენაცო. აბა. მიდი ვაჟკაცი. აჰა, შენი ბიჭი? ეგერ ზის. ყველაფერი ძალიან ისეა. იმდენად გამჭვირვალე. სიფსი არ არის ხალხო, უბრალოდ დაჟინდა ილაპარაკა. კვიცი გვარზე ხტის, ხო იცი? მრავალ ახალ წელს გაიხარეთ, გაიხარეთ. გაიხარეს რა. საუკეთესო 2026 დაგვდგომოდეს ყველას, ყველას, ყველას. ილიას, მერაბის, აქ ვჯდომ ყველა საზოგადოებას მთელ საქართველოს. გაიხარეთ. გაიხარეთ. მოკლედ, მადრიდში ვართ და ქართულ სუფრაზე მივირთმევთ აგერ. ნახე რა ხაჭაპურია ბიჭო. ცხელია, ცხელია, არ დაიჭ. არ დაიჭ. არა, ქართულზე უკეთესი სამზარეულო არ ვიცი, კიდე ხო არა. არ ვიცი მე, ვამბობ, ვამბობ. ვაუ. ანუ, ადგილას ვუყურებ მერაბის ვიდეოებს და უბრალოდ ერთად სვამს იმას, რა ქვია, ვახტანგურად და მეთქი. იქნება ამდენად შემდგომ მაინც მოვიდნენ მეთქი და აი ეგრე აგიხდეს ყველა მერე ეს ნახე როგორ დაგეწყო 2026 წელი. ჩვენ ამნაირი კაი ხაჭაპური თუ ქონდათ არ ვიცოდით, თორე რაქამდეც მოვიდოდით. აი ხა. შევანელო არ გაჭამა. ხაჭაპური გაგაკელით ეგრე უნდა გეტყვა. გადაგაკელით. Omar, how is the khachapuri, brother? Khachapuri. Is the best. Best, brother. Best, really best. არა ბიჭოს. Oh! Yeah. Yeah. We are Khachapuri team. მაგარი ხაჭაპურია, მაგრამ თქვენი განსხვავებულია. მადლობა. ერთი ჰუგო, ჰუგო. Omar, Omar, brother. Look at the Hugo. He look like a father, you know? Yeah. He look like Ilya, yeah. He eat a lot. He lot eat. Do you want?